მოგესალმებით მეგობრებო, პოდკასტში თამაშობ ჩვენ Minecraft ბელარუსში ჩემ ბიძაშვილთან ერთად. გამარჯობა. კაი, დაიწყო. ყოველ ატამში მივიღებთ იტემს. კარგი, რა იქნება პირველი იტემი, ვნახოთ. ო, creeper ჩარფანე არ არის კაი. კომენტარში არა უშავს. Hello. ხო, მოკლედ დღეს იქნება სამი რაუნდი, ვინც ყველაზე მეტ ქულას მოიპოვებს, ის მოიგებს. აბა ეს დაიხურე. არ გამოვიდა. კაი. ეს რა არის მაგა, რა დავყავისფერი ბანერი რაში. კაი. ეს ახალია ცოტა და არ იცის. ხო არ გაჩავ. Yes! პირველი ქულა მე მოვიპოვე. ხო, კაი, დაიწყო მეორე რაუნდი. როგორც თქვი, ეს ახალია Minecraft-ში და არ იცის ელაიტრას გამოყენებაა. მოდი. ო! დისკ ფრაგმენტი ხო არ მიღად, ეს რაში მინდა? ეხლა შენ ამითი გამოსვლას აპირებდი? ეხლა რომ მომკვდარიყავი, აი მე ჩამოთვლებოდა ქულა და ეს ვიდეო დასრულდებოდა. დანდალიონი კაი, აუ ბლოგი მომე რა, მინდა რომ გავიდე ამასთან მოვიდო. ყველაფერი ავიღე, აი ბლოგის გარდა ყველაფერი ავიღე. კაი, მოკლედ ძლივს მივიღე ბლოგი, მოდი რა არის. ოპა! ხე და ერთი. რატო ვერ ვნამ? ლაზარე, ვერ ვნამ ბლოკს. და 1 2 3 4 5 6. აჰა, მოდი შენ კეთე. ო! ახლა ხო შეგეძლო შენ რომ ემილი გამოგიყენებინა, პროსტა ან დაგეგა სამე თავზე. ნეზერაიტ ექსი. დარიხარ. გადავჭი. გადავჭი. ოაი. იდეა მაქვს. არა, კაჩი. არაფერი აქნა. Yes! Yes! მოიგე! აბა რა! 2-0, მესამე რაუნდს აზრი არ აქვს. მოიგე! აბა რა! რა არის შენი ბოლო სიტყვები? არ იცი შენ თამაში.